2024 წელს საქართველოში უმუშევრობის დონე წინა წელთან შედარებით 2.5%-ით შემცირდა და 13.9 შეადგინა. განახლებულ მონაცემებს საქსტატი ავრცელებს. უწყების ინფორმაციით 2024 წელს სამუშაო ძალის მონაწილეობის დონე წინა წელთან შედარებით 1.5%-ით გაიზარდა, დასაქმების დონე კი 2.6%-ით. დასაქმების დონე გაზრდილია როგორც ქალაქის ტიპის, ისე სოფლის ტიპის დასახლებებში. საქართველოში 2024 წელს უმუშევრობის დონე წინა წელთან შედარებით 2.5 პროცენტული პუნქტით შემცირდა და 13.9% შეადგინა. შესაბამისად დაახლოებით 68 000 კაცით გაიზარდა დასაქმებულთა რაოდენობა და 35 000 კაცით შემცირდა უმუშევართა რიცხვი. უმუშევართა რაოდენობა შედარებით მაღალია საქალაქო დასახლებაში, უმუშევრობის დონე აღნიშნული მაჩვენებელი ქალაქად დაახლოებით 14.4%-ს შეადგენს, ხოლო სოფლად 13.3%-ია.